ზდ ბანდა მოგესალმებით, როგორ ხართ? Hello Neighbor-ის ვიდეოთი და მოკლედ ვაგრძელებთ ისევ იქიდან როგორც ყოველთვის საიდანაც შევსვით და ეს არის პარტი 3 როგორც ხედავთ და დავაწყებთ ვიდრე continues მოდი. და ხო შეგახსენებთ რომ ვიდეოს დალაიქება არ დაგაუწყდეთ, subscribe-ზე თითის დაჭერა, ანუ არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურება. და ხალხნო, ერთი გამომწერი გვაკლია რომ ავიდეთ 100 გამომწერის და გთხოვთ, აი ერთი რა გახდა, ერთი ხალხნო, დააჭირეთ subscribe-ს, ავიდეთ 100 გამომწერის და მოკლედ ჩემზე ყავს 100 კაში, ანუ 100 subscribers special ვიდეო რა, მოკლედ გავიღებ, ჩავწერ მუსიკას და მეორე არხზე, ანუ ვლოგების არხზე. ხო, ვლოგების არხზე ხალხნო. ოკეი, შემოვიდეთ აქ. ხო, მეც აი ეს იმ ვიდეოში ვთქვი რომ Hello Neighbor და Minecraft შეიძლება დამიდო ერთად და მოკლედ რომ გითხრათ, მოკლედ რომ გითხრათ, ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, ანუ შეიძლება დღეს Minecraft-ს და Hello Neighbor და ოკეი, აქ Neighbor პირდაპირ დაგვინახა. ძალიან ცუდი დასაწყისი Neighbor. ესე არ შეიძლება ეხლა Neighbor და დამიწყნევ. სადა ხარ? ნუ მგონი უფრო კარგიც. აბა ჰე? არ მოხვდი, არ მოხვდი? დაგაზე ქვემოთ. და გადი აქედან. ბიჭო, აი ეხლა მოვასწარი წამიერად ქოლქის გაშლა, მეგობრებო. არა და ვიდეო ეხლა დავიწყე. ორი წუთია. აჰა, წავიდა ნეიბორ და დროს ხაფანგში გავიგით და გავებით და გადავხვდით. აი აქ შემდეგ და აი აქ სულაც წინაზე ჩამოვწია რა და მეგობრებო, ვიდეოში მგონი. როგორც მახსოვს მე და აქ რო რატომღაც ეს გადმოსაწერი დამხვდა. ესე, მაგრამ ეგ არ არის, ახლა გავაგებთ. აჰა, ეხლა გადავიდეთ აი აქ და დღევანდელ ვიდეოში ჩავალ უეჭველი სარდაფში და ოკეი. და ასევე გავთაშოთ, მოდი კამერები ლეტვინი არ გაგვებურხოს და კიდევ კაი იქ არ ჩავარ და დამავიწყდა აქ არები და ყველაფერი წინა ვიდეოში გავხსენით. და ხო, მაგარი იდეა მომხდა ცოტა ხნის წინ მეგობრებო, ჩემ ძველ არხზე, როგორც გახსოვთ, რომელიც აღარა მაქვს ეგ არხიც, ვუყურებდი ჩემ ძველ ორ Hello Neighbor-ის ვიდეოებს, რომელიც მქონდა ადრე გადაღებული. და იმ მაგდან გამომდინარე მომაფიქრდა ესეთი მაგარი რაღაც. და ალბათ შეიძლება თქვენც მოგეწონათ ჩემი იდეა. და ხო, წინაზე ვთქვი მეგობრებო, რომ ანუ მზის ოთახში შევალ თქო და მოდი, ანუ იქ დავასრულე ვიდეო, ეხლა გამახსენდა ყველაფერი ვიდეო, ანუ და უაიმე! კაკარას კიდევ კაი გამივარსლა და მოკლედ მოდი, უაიმე შევიდეთ მანდ და აუ აქ რატო გადმოვარდი, ჩემი ბედის. მოდი ხუთსავე მოვუწყვე და ჩავამტვრევთ რა, ჩავამტვრევთ მოდი ეს ფანჯარა, იმიტომ რომ კრუგების დარტყმა ტელეფონში არ მინდა. გავგრძელო ხანგრძლივი დრო. შევედით, ოკეი. პროფესიონალურად რა თქმა უნდა, როგორც ჩემია ყოველქვევია ყოველთვის და ყოველ ჯერზე. და როგორც ჩანს, ამდენ კედა. ძელს დავასკდი, რომელიც არის ხის. მე მეგონა გაიბაგა თამაში ისევ და აი ისევ მოვკვდი. მოდი ძალიან ცუდად დავიწყე რაღაც ეს ვიდეო და მოკლედ მოდი ეს ყველაფერი რადგანაც გვინდა რომ გამოვასწოროთ, მოდი ვესწოროთ ფანჯრები და ჩავამტვრიოთ. მოკვდეს, მოკვდეს, მოკვდეს. ფაკ, ფაკ, ფაკ. გაიქეცი, გაიქეცი, გაიქეცი. ყუთი, ყუთი. რა ვიღებ? აღარ მომდევს. ანუ ეტყობა დერეფნის ბოლოში აღარ გამოვიდა, ან ამ ნაწილში, სადაც ლიფტი არის ეგრეთ წოდებული ნეიბორის. და უი, ჩვენი ტრამვაი. მაგარი უაზრო თამაში მეგობრებო, ალბათ მატყობთ კიდევაც უკვე. და არ შეიმჩნევთ რა, დაბნეული ვარ და მოკლედ სტაფით კომენტარებში ერთი კომენტარები არ დავინახო, იცოდეთ. ოხ, კიდევ კაი. დამინახა, მაგრამ ტიპი, ანუ საიდან ტიპმა უფრო სწორედ საიდან დამინახა ვერ მივხვდი. ჩემითაც. აი აქ ეხლა კიდევ გადავარდნილიყავ, გავაფრენდი და აუ. მამე ცუდ დამავიწყდ საღამოა. ეხლა იმიტომ რომ წეღან დამიჭირა ნეიბორმა. ოკეი, აქ ეს მოსახსნელი გვაქვს. ოკეი, ჩავყვებით დაბლა. 5, 2, 8. Fuck, dude. ოკეი, მოკლედ არა უშავს. ღამე არის და უი ხო ჩვენი ნაიქ რომ ის ოთახის კარები უნდა მინახა და იქიდან თუ არა აუ ეს კვადრები. აქ მეგონა რომ იყო. აუ კამერები! ქვინი. ის იტევებს ახლა ყოფას. ხო ბიჭო, ის აფიქსირებ. მოდი აქ. აჰა. აჰა. მიიღეთ. შო კამერები გავანადგურეთ აქ, კიდევ მოვხსენათ. ბიჭო! მოდი! შენი ფუ იმენა. აი ხო ვთქვი ცუდად დავიწყეთ ეს ვიდეო. რა ხდება? ანუ მოდი მეორეჯერ დავაყენებ, დავაჭერინებ თავს მაშინ რადგანაც დამიჭირა უკვე. ოკეი. რადგანაც ანუ მაგ დრო რატო უნდა დავკარგო მეც? მაგარი ვარ პრინციპში. Fuck. ძალიან ცუდი დასაწყისი ამ ვიდეოში. Neighbor, რა სტაფი. მოდი აქ. უი და ნეიბორს რანაირად მოხვდა? What? აი ისე დამიჭირა, მაგრამ კაი, მაწყობს, იმიტომ რომ შუადღე დაიწყება, იმიტომ რომ დილა არის ახლა. და როგორც გითხარით, აი, ესე ჩვენი შუადღე. ანუ ესეთი მზე უნდა იყოს, ანუ ორჯერ როგორც კი დააჭერინებთ, ანუ როც გათენების დროს, ანუ თავს ნეიბორს მაგ დროს შეგეძლებათ, ანუ ზის ოთახის გაღება. ანუ ეგრეთ წოდებული time set days ოთახი, ანუ დღის ოთახის გაღება რა, ესე რომ ვთქვათ და აუ მე რამდენად უნდა მომივიდეს ეს უი სისულელე კი ნამდვილად უნდა მომივიდეს უკვე მე რამდენად, მაგრამ ესე გვერდზე მივატასავოთ, რატომაც არა. ვა ვა უფს, შემთხვევით მე ვაფშე არ დავხტი მეზობლის სახლს, სახლის სახურავზე. უფს. გადახტი? ვაიმე. უ. Nice. That's cool. Okay. მოკლედ ავალ და დაგიბრუნდებით რა. დავბრუნდი, მაგრამ სამწუხარო ამბით, მეგობრებო. ნეიბორმა დამიჭირა ზუსტად აი ამ წამს. იმის გამო რომ ეს კამერა ავაცილე. კამერა განამართლე, ავაცილე რა, ანუ უაზროდ ვეთამაშე და შემთხვევით არა, ანუ კიბეებზე არ აყვიდა ჩემი კაცი თავიდანვე და ჩვენი მთავარი პერსონაჟი, ანუ და გამიკვირდა და მეთქი ეს ყუთი ახლა რანაირად გადმოვარდა იმ ნაწილში, ბიჭო გამისკავდა და იმენა ეს კამერა გამაგირეს მოკლედ იმენა. და ხო, დღეს დაელოდეთ უეჭველი ან კიდევ ხვალე ან მესამე დღეს ამ ვიდეოს გადაღებით და ახალ ვლოგს ჩემი, ნუ პირველ ვლოგს და ახალ ახალ ასევე. მოდი წავაქციოთ. ეგრეც ვცოდი. აი, კაი დროს მოვასწარე მაგ ბაღის დაგება და ვა, რატო გავიჭირე? That's cool. შევედით. Fuck dude. ოდი შოვდა კარები დაკეტა როგორც ჩანს. არა, ამას წინაზე მახსოვს სკამი დავუდი მათ და როგორც ჩანს აღარ არის. Fuck! ხილად, ხილად. აუ, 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 გადმოვედით. შეხედეთ ხალხო, აი, იმინა wall hack ნომერი 1. ჩაიწერეთ ეს wall hack-ი. ისწავლეთ თეთრსგან უფასოდ, არანაირი პასი. ანუ არ და ამ კამერა მომატენე გავურღეთ, არ იცით? ხო და კარგი მიყოლეთ ეგრევე გავ. მოდი, ეს კამერები და აქ ხო წესით ეს კარი მქონდეს გახსნილი, როგორც მახსოვს. როგორც ჩანს არ მახსოვს არასწორი. აი კი და არასწორად მახსოვს. იმიტომ რომ არა მქონია გახსნილი, იმიტომ რომ გასაღები ისევ გადაგეგდია. აი და რანაირად არ მახსოვს წინა ვიდეოებში გავხსენე. ანუ ეს კარები, აი. ჩემ თვალწინ მახსოვს, კარგად მახსოვს წინა ვიდეოს როცა ვიღებდი. მაგრამ ანუ რაღაც აი მაგარი უცნაური რაღაცები ხდება დღეს ხელოვნეიბლოში. რაღაც აი ამ ვიდეოს რო ვიღებ მაგის. თუმ? აა მაგარი საეჭვო კი არის ეს ამბავი, ხო იცით ახლა თქვენც? კი და ხო ხვდებით? მოდი ის წითელი გასაღები ავიღოთ და მოდი მანამდე წითელი გასაღების აღებისთანავე მანამდე მოდი ეს კარებები გავხსნათ. გავიშლოთ აქედან. უახ, კინან ხულგას გადამივარდა. მივაყოლეთ ეს მეორე. ავიდეთ აქ და აი აქ უნდა შევტენოთ ახლა. კი, აი ეს ნებისმიერი ნივთი რა. აი მანდ როგორც ძალიან ნახეთ, თლილი გასაღებია. და მოდი ეს თლი შოდ ახლა არანაირი პრობლემა არ იქნება და მიხედავი? ანუ აი ეგ არის ტიპი სადღაც ახლოში ახლა ამითხარ რომ აი აქ ამოვიდა. და რა. ა გაიბაგა? ა არა. აი გაიღო. აჰა, ჩვენი წითელი გასაღებიც გვაქვს. ოკეი, ძალიან კარგი. მოდი გამოვაღოთ ეს კარები შემდეგ. და აი აქ არის ცხელი კლუჩი, როგორც იცით, ჩვენი. ჩვენი საკუთარი წითელი კი არა, ცხელი კლუჩი, რომელიც უნდა წავიღოთ ეხლა მაგნიტის დახმარებით, მაგრამ ამ მაგის თავი არა მაქვს და მეზარება. ოკეი, fuck. მოწყდი თავი. ვაყურე, ჩავრტები და ვითომ, მაგრამ არა. ანუ ესე ხარ, ანუ გეგონება, ანუ ამას ესე რო ესე კეტავ, ანუ ამ პოზით რო არ იკეტება და არ იღებაო რა. არა, ახლოს რომ მიდიხარ, მაშინ იღება. და ეს აშკარად ბაგი არის, რომელიც გასასწორებელია. და მოდი წავიღოთ. ორ ჯამით. რა მას ყურე, მეგობრებო? ეფეხი ქვეშ გამოთებული. What? LOL. მოიცა მაგნიტი რომ მოიზიდე. მიდი, შორიდან? მოიცადე, რა ხდება? ანუ რატო არ იზიდავს მაგნიტი? კაი, არა უშავს. მოდი ყუთები და ესე ყველაფერი რა გაკეთებ. ანუ და მოდი ამ ძალის და ამ ყველაფრის პროცესს არ გაყურებინოთ, როგორ გავალ. მოდი რომ დიდხნიანი, ანუ დიდხნიანი პროცესი არ გამოვიდეს უაზრო და მოდი მკლედ რომ მოვრჩები მაგ ყველაფერს დაგიბრუნებით მერე. დაგიბრუნდით მეგობრებო, როგორც ხედავთ, ვაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას, როგორც ხედავთ ეს ძალა ავიღე, აი, კაი გამატელეპორტიებს იქ რომ ის ძალა გავიარო, ანუ როდესაც ჩვენ ვიკუზებით, ანუ ნეიბორი ვეღარ გვხედავს, ანუ როდესაც მის თვალწინ როცა ვიკუზებით და ეს ძალა და შესაძლებლობა გვაძლევს იმას, რომ ანუ ნეიბორს დავემალოთ რა, ასე რომ ვთქვათ. და ძალიან მაგარი ძალა არის, მე თუ მკითხავთ ის რა. ჩავედით აი აქ ახლა და მერე ხელახლა ამოვალ და რა. ეს გაიბაგა ბიჭო ამდენი ხანი წერა დაბლა ჩამოვარ და კედელი ჩამოვიდე და ამის ღამა იყო ამდენი ხანი. ნაის იმენა, ნაის. და აქ აუ ეს კამეწა მე გადავაყირავე რა ხდება უნდა მეთქვა. ბოლოს და აღარ აღარა ვთქვი. მოდი ეს გავტვირთ ისე აი დავდოთ აქ და სკამს და თეფშს მოვიტან, იმიტომ რომ აქ ეს ზედმეტი თეფში არ აწმენდა აქაურობას, იმიტომ რომ აკლია ეს თეფში. როგორც ხედავთ, შევართოთ მალკე და გამოვართოთ კამერები. და მკლედ ეხლა მინდა რომ შემდეგი ძალა არ ავიღოთ ჯერჯერობით. და ესეც გაბაგული ყოფილა, ნაის. აი ორი ყველა ორი რა ერთი ანუ ნათურა ესე რომ ვთქვათ გაიბაგა. ნაის. და მოდი ნეიბორს ცოტა წეფოს დავაჭიდებ თავში. ხო იცით როგორც მიყვარს და სტაფით რა მოკლედ ამაზე. მოკლედ მაგის შეგავებათ. მაგ აღარ ვამბები რატომღაც, იმიტომ რომ ეს ბაგი არის წესით ამასის. აი, ზედვად გავალ მახეს და აჰა, არაფერი. კაი, მოკლედ მაიმუნობას მოვუშვა და ავიღოთ ეს. ამბობთ ხოლმე ამას, მაგრამ გავტეხე შემთხვევით ფეხის მეკურით. ის ოკეი, დავიკიდოთ ფეხებში, ეგ არაფერია. ერთიდან უნდა ავიდეთ, აი აქ და აი აქ უნდა გადავიდეთ ეხლა. ვა! აქ ახტომ არ არის საჭირო. მანდ დაიმახსოვრეთ მეგობრებო, ვინც არ იცით. ახტომა არასდროს არ არის საჭირო, მანდ რო გადახვიდეთ პირდაპირ ახტომით. ანუ მანდ თავისით გადადის, ისე რომ ახტომა არ სჭირდება და მოკლედ ამ ძალას მოდი ჩავსვა ვიდეოში. ანუ და ვიდეოში გამოჩნდება რა როგორ გავწვივარ ამ ძალას. მოკლედ იმან ცოტათი გამაწვალა ის აი სუპერმარკეტი, ეგ მაგას ვერ ვიტან მოკლედ მეტად და აი ამას. მაგრამ ეხლა პირობებებს გავალებთ. მკივიდებით რომ აი არ ჩამოვარდები არც ერთხელ. უკვე პირობა დაიბრძოლე და ეს ეხლავე ჩამოვარდნილიყავი. ოკეი. არანაირად არ ვალევ პირობას მე. მე ჩემ პირობას ასრულებ. აი, როგორც გითხარით ხალხო, აი ჩემი პირობა ხო შევასრულე? აჰა, არ ჩავარდნილი ვარ და არ ჩავარდები, პირდებით, პირდებით. წავედით ახლა ზემოთ, აი აქედან. უახ, არ მოკვდე, ხო და აქედან ესე გადავიდეთ და აქ უნდა გადავძრეთ. ნუ ესე. იმიტომ რომ აქ ვეჭდებით მე. ანუ აქ ვიჭყლიტებით ჩავით, ესე რომ ვთქვათ და ეს დაიკიდეთ უბრალოდ ის არის რა ქვემოდან აღმოსასვლელი, რომ იცოდეთ, მაგრამ ეგ ვის რა შეინტერესებს ამ წუთას. ორ წამს. ნუ ჩემი ძმა არის გვერდზე მეგობრებო და მოკლედ ცოტა წინ ის ბურღვა დამიწყო და და მოკლედ ვიდეოში შემომიერთდა. გადავედით აქ, ესე აქ ავიდეთ. გადავხტით, ოპა ჩავარდით. და პირობა არ დაირქვა, იმიტომ რომ ბოლომდე არ ჩავარდნილავთ. ანუ ბოლომდე თუ ჩავარდები ხალხნო, ანუ სულ თავიდან რო დავიწყო, მომიწევს დაწყება, ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ ეხლა ვიდეოს დასაწყისში ანუ არ გადაო პირობა დაირქვა. ვიდეო რა. რატო არ დავდო ძმაო? ა ჩემი 22 სიტყვები რა დახსენებული. არ მიცნობ. პროსტა ცენზურას არ მგონი ვიდეოში. არ Give me boy გადავიდეთ ახლა აი აქ. და აი აქ უნდა მივახტე. და პირობა დაირღვა, როგორც გითხარით. სამწუხაროდ, მაგრამ ეგ არაფერი. ცოტა ის თედოთ უკან არ ავიდა. კაი, მოდი ერთი შანსი გვქონდეს და ამჯერად აღარ დავარღვევ. ოკეი, ნუ აქ ესე ავიდე. რო გავწაშალა. ოკეი. ორი წუთი. ოკეი, გავედით ისევ ხელახლა როგორც ხედავთ. და აქ ეხლა სხვას მივეცი. რა შემოვა ოპა. ოკეი. და მეც დაგემატებით. კაცო ბრძოლე. ხო, მე დაგემატებით კიდე. ვახო და ხო და ვახუპა. ოკეი, ხო ვიყავი, ახლა აღარ დავარღვევ თქო პირობას და ავარ. კი. ავიდეთ აქ, ავიდეთ აი აგერ. ვინა? და ესეც ეგ არის. ესეც ეგრე. თქვა, მაგრამ გადმოწერა. აჰა, всё, შევედით. ეს ძალაც ავიღეთ მეგობრებო და ოკეი, ეხლა გვაქვს დამბულ ჯამპი, ანუ ორმაგი აღდომა. და ეს უფრო კარგი არის, იმიტომ რომ დაგვეხმარება ბევრ რაღაცის გაკეთებაში და ეხლა როგორ იქნება აი ესეთი რაღაც. და ავიდეთ აი აქ, პირადად ეხლა ჩვენ, რა თქმა უნდა, მოკლედ აი აქედან. აი იმ ტრუბაზე რო გადავხტე, ანუ უნდა მივწვდე. მაგრამ აქედან აი აქ ვერ ავალ, იმიტომ რომ ანუ მოვიდომა ახტომა, მაგრამ ნუ ხო, როგორც დაინახეთ, თითქმის მივედი. და ხო, ყველას გადავა. აქ შეგვიძლია ერთი ახტომაც რომ მქონდეს, ანუ ორმაგი ახტომა რომ არ მქონდეს. აღებული ახლა ისე გავხტი მანდ. და ეს რაც კარგი არის. ბიჭო, ეს ხელი ჩვენია. კაროჩ, რაბოტა, ეხლა გამოვედით აქეთ. ბიჭო, გაგვეტყე შენ. Fuck. დედო, ანდრიას როგორ გაგზავნებ და იმას. ნუ აი იქ რო გიწერია კუთხეში მაგას უნდა დააცვი. ოკეი, ავიდეთ აქ, მერე აუ და ხო იქ 22 დავატოვეთ მეგობრებო და არ გავწყდეთ. აბა სად? ორ წამი დაგიბრუნდებით. ვაგრძელებთ მეგობრებო როგორც და სამწუხაროდ ტრანოი დაგვეპყრობა ვიდეოს გადაღებისთანავე. ოკეი, არა უფროს, აქ ნეიბორი მიდის. აი რა. ბოდიში ვიპაროთ. კი, ეხლა იღებ. ხო, ეხლა უნდა დადოს და დაალაიქე. Hello neighbor. ესე. აუ, უთხარ პირადს მოგწერს. თედორე თმუგი. მოგწერს. ოკეი. უთხარ ეხლა ვიდეოს იღებს და არ ასწალიათ. ორი წუთი ანდრე ეხლა მოკლედ პატარა ის რა ქვია, ჩემი ძმა კაცს აინტერესებს, ანუ YouTube-ზე რა მაწერია, ანუ მიყურებს მქონე რა, ალბათ ეტყობა და ვიდეო აინტერესებს ეხლა ძმა კაცს კითხა PUBG-ში, ანუ როდის დებ ვიდეოსო და ეხლა იდევსო რა და მოკლედ ნუ ხო. ნუ ხო, ეს უნდა გავაჩეროთ ეხლა. მოკლედ დღევანდელ ვიდეოს აი ამას გავაჩერებ უკვე და მოკლედ ავიღებ ძალას და მოკლედ აუ და აი ის რაღაც საკრავი რო არ ეგ უნდა ავიღო კიდე მეგობრებო, აი გეტყვით ეხლა რაც. აი აქ ხო ხედავთ აი ამას. აი წყალში რო არის. ავიდეთ აი აქ. და აი აგერ ავიდეთ. აჰა. აი ეს მინდა რომ ავიღო, იმიტომ რომ ეს გამოგადგება იმ საკრავთან შედარებით, იმიტომ რომ იშვრება, ანუ ისე რომ გაზარდოს რა მცენარეები და ეს პირიქით, ანუ ახმობს თუ რაღაც ეგეთის გავსი, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ რაღაც მაგ და გვარის მოვალებას ასრულებს და კიდევ აი ყუთი მომაქვს, იმიტომ რომ ეს ყუთი გვჭირდება, აი ეგ რო ჩავაგდოთ ანუ. და უაიმე, არ ჩავარდე. კიდევ კაი. ესე. ავიღოთ და წავიდეთ რა. ბოდიში, აუ, ბოდიში არ დავუყრე ცოტა, იმიტომ რომ სულ ისევე ქანზე ჩადი. იმიტომ რომ არა, მე წამოვიდი ეხლა. მოდი და ამ საკრავს აქვე ჩავაგდებ. всё, ეგ არის. საკმარისია. წავი და ჩამოვალ თუ არა და მერე მე ვაგმო. აჰა, всё, საკმარისია. ეს იყო ალფა 1-ში რომ მაგდევს ხოლმე ერთ-ერთი მუსიკა Hello Neighbor-ის რა. და აქ ჩამოეკიდა. არ შეიმჩნიეთ. და აჰა, კარადი, აუ, ეხლა შემიძლია რეალურად ამოვიღო, მაგრამ არ შემიძლია, იმიტომ რომ აქ გავჭედე. ხაუ, ის ჩაირთო კიდე. ხო, მოდი. გავთიშოთ, მოდი, არ გვინდა ზედმეტი კოპირაიტები არ მინდა ნამდვილად ვიდეოში რო ავიტყა და იყოს ამ მადლობა, თავს არ შევიწუხე მაგაზე და არც კოპირაიტების დამდებლებს არ შევაწუხებ ნამდვილად. უაიმე, გამექცა ეს კი და სხვა ხარეს გადავიტანე შემთხვევით. ჩემი მობიზელი, ანუ ვიდეოების გადაღება აპლიკაცია და აი ამ სკამზე უნდა იდოს ესეთი რაღაც სცენარი, რომელიც უნდა ავიღოთ, ანუ რომლებიც გავს რემს და არც ერთ ჩემ ვიდეოს არ უნდა სხვათა შორის სიმართლე გითხრათ და მოკლედ ეხლა ავიღოთ და მოდი იქით არ დაეშვა. აი იქ ვესროლ ფანჯარას და არ ჩატყდება, იმიტომ რომ ავაცელთ. და ორმაგი ახტომის დამსახურებით, როგორც დაინახეთ, ძალიან დიდი ჯამპი გავაკეთე და რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ძალიან დიდი ვიდეო გამოდის, როგორც ხედავთ და ალბათ დამეთანხმებოდით, რომ ეს ყველაფერი კარგია და მოგწონთ კიდევ თქვენ ეს დიდხნიანი ვიდეოები. მოდი! და ქოლგის გაშლა ვერ მოასწრებთ. ჩაიჯვი! ტრავში ხარი. კაი, არა ანდრი გადმოხტი, ანდრი. ეხლა ორი მად მიდის ზუსტად, მაგრამ მოგკლავე და სიცოცხლე ხო გინდა გადმოხტი. ჩავრგოთ მანდ და ეგ იზრდება მერე შემდეგ მეგობრებო და მანდ რაღაცა არის, იმიტომ რომ ეგეთი რაღაც გავს. მოკლა მერე ცოტა სიცოცხლე დაგრჩებოდა. დაბლა რომ გამიკეთებია. ხო და მოკლედ ეხლა მოდი ამას ჩავასხებ წყალს. ეგ სიცოცხლე თამაშის ბოლოს დაიტოო ჯობია. მოდი ეს გავავსოთ. არა, შენთვის ვიძახი. ავავსოთ, კარგად. თორე მე რა სპონჯით სცოლა.. და მგონი ესეც ივსება. მგონი ეს ლარნაკი ივსება და ამ წყალი ჩასხმა შეგიძლია ამაშიც. აჰა, ჩავდო არა აქ. აჰა. მგონი ივსება ეგაც და მოკლედ ეხლა წავიდეთ და მანამდე ეს ამაში წყალი აუ იქიდან წყალი ჩავასხათ ეხლა იქ და აუ ეს მეორე ჩაინიკი მაქვს ეგეთი და მაგას შევეკოლებ მანემ და ერთი ორი პირს დავასხავ და всё, ეგ არის და ეგ არა ამ ვიდეოში. მეტი არაფერი მთავარი ეგ არის და წესით უნდა ამოვიდი იქ მერე პატარა შესავი და მე ნელ-ნელა გაიზრდება. ა? და ეგ არის რა. Hello Neighbor-ის ვიდეოსი. და მოკლედ ეგ არის რა. ესეთი აიღოთ მეორე. რა. ვაიმე, განამიყირავდა, ოკეი. არა, ფართი მესამეს ავდებ ეხლა. მესამეაო. მოკლედ ესე. ან დასახურია ეს თამაში და მეოთხე ნაწილში დიდი ალბათობით უკვე დავხურავ რა ფართი ოთხში ანუ. აა ამაში არ ივსებოდა წყალი და რა ტყუილა ვიჭვალე, კაი არა. მე მგონა ანუ წყლის გადასხმა რაღაცა ეგეთი ანუ შეგეძლო გაკეთებინა. ეს ავაცე, ოკეი. აუ, ვერ გადავას რა გინდა? ავავსოთ, ავავსოთ და ეგ ეგა. და მოდი ჩვენი სახლში ოკანი და აუ ბუშკავ შენ არის ნერვიულო? შუქები გავანათოთ, იმიტომ რომ ბნელა. იმიტომ რომ აქ იბაგება ხოლმე ზოგჯერ ეს განათებებია. გამანათებთ ძალიან სახლს. ოკეი, ეს კაია. ესეც ავანათოთ აქ. ავანათოთ. ავანათოთ ეს. ავანათოთ აქ, მაგრამ აქ ვერ გადავები, მაინც მოკვდება და. ოკეი. ასადოთ აქ. წავალ ეხლა დაგარექამე. ავანათოთ აქ. და ეგ მინდა კიდე გავანათო. მე მივასწრებ. აი, მაგრამ მე და აქ ნახეთ მეგობრებო, აი ეს ნახეთ. მივასწრებ. რა წვის მეორე კი არის. ისა ვიცი აქედან მეგონი რაღაცია სამისფერი ფერები მოვკარი მე თვალი რა. თქვენ თუ დაინახეთ დაწერეთ კომენტარებში ეგ. არ გაუცოცხლები ხართ. ესვრიან მაგათ. ვიღაც კაცმა დაუშვა. ოკეი, ეს კარები გამოვხუროთ. განათებული ოთახი კი რა, სახლი გვაქვს, ანუ ეხლა უფრო რადგან ანუ სინათლე გვინდა სახლში და აბა ნახოთ აქ თუ გაიზარდა ის ხე და უი, საკმაო იმაზე თან იმის ხელა ანუ ფართი მეორეს ხელა ვიდეო გამოდის როგორც ხედავთ და უი, ნაგე როგორც ხედავთ, აი ვითხარით მეგობრებო რა მოვამითქე. ეგე დაიწყო მაგას და მოკლედ შემდეგ ვიდეოში ვეცდები მაქსიმუმურად დიდი გავზარდო ყველანაირად და ნახოთ ანუ როგორი იქნება უფრო ანუ ზრდასრული გახდება ეს ხე და ამ ხისგან რაღაც მივიღება მე მგონი მეგობრებო Hello თამაში და რაც მე არ ვიცი დიდი ალბათობით. ან და წლებია Neighbors, Hello Neighbors თამაშობ, მაგრამ მაინც. ანუ რა გვჭირდება ეხლა ჩვენ? ორი ძალა ავიღეთ, მესამე არა გვაქვს. ანუ მწვანე გასაღები გვინდა ჩვენ, რომელიც დამავწყე ამ ღამ ვიდეოში, მაგრამ მოდი აღარ ავიღებ ამ ვიდეოში, დავაპაუზებ და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, რაც ვაღზიარებ პირველ შენახებას და ეს ზალაც ავიღე უკვე ის მწვანე გასაღები ავიღე, რომელიც მე დამავიწყდა ვიდეოში რომ ამეღო, მაგრამ აჰა, ავიღეთ უკვე და აჰა, ავიღეთ ეს ზალაც გვაქვს და აჰა, გავედით აქედან უკვე და всё, ეგ არის და ეგ მოდი ეხლა გავტესტავთ რომ იმუშავებს, იმიტომ რომ უნდა დავუწმინდე რომ იმუშავებს წინ მომდევნო ვიდეოსთვის. კერძო, ერთი ჰილი როგორ დავაგდო ბევრი რომ მაქვს? აა ერთ გეტყვი. და მოკლედ ეს იყო და ეს ზალა და მოკლედ ეხლა მოვძებნოთ ჩვენი ნეიბორი სად ახარ? ორი წუთი ანდრე? აი ეხლა ტესტ ჩემთვის წააქცევა ნეიბორის. მოდი ვიპოვოთ. აი, უყურეთ, დამიჭირა. ეხლა უყურე, დავაჭირე ახტომას ორჯერ ერთად და აგეთ აი წავაქციე. გეტყვი. როზე? კაცი ვერ მოდიო, და ანუ ერთ წუთი და ეხლა უყურეთ, მოკლედ ხო, მოკლედ ერთ წუთი დაიბრუნდები ისევ. ხო, დავბრუნდი და მოკლედ აი ეს იყო სულ ეს ზეღა და მოკლედ ვიდეოს დალაიქება არ დაგაწყდეს, დღეს სულ ეს იყო, არ დაგაწყდეს ამ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ღლაკის გააქტიურება და ეს ვიდეო მოდი ავყვანოთ 20 ლაიქზე. ბაბაი და უკვე შევხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში. ბაი!